Mogesalmabit, da, ძალიან დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. Მართლა ძალიან აქტუალური საკითხია პერსონალურ მონაცემთა დაცვა, განსაკუთრებით ჩვენს ეპოქაში, ტექნოლოგიურ ეპოქაში. Და მართლაც ჩვენი სამსახური სხვადასხვა გზებით ცდილობს, რომ საზოგადოების ცნობიერება ამაღლოს ამ თემის მიმართ. Და ერთ-ერთი ასეთი აქტივობა გახდა სწორედ ეს კამპანია, რომელზე საუბრითაც თქვენ დაიწყეთ დღევანდელი ეთერი, კონფიდენციალურობა შენი უფლება. Ამ სახელწოდებით ჩვენ გამოვყავით ხუთი სეგმენტი და ჩავწერეთ სფეროს გამორჩეული ხუთი ექსპერტი, რომლებიც საუბრობენ სწორედ საკუთარი გამოცდილებიდან და საკუთარი პრაქტიკიდან იმ მნიშვნელოვან რჩევებზე, რომლებიც ამ სფეროში არის მნიშვნელოვანი. Მოგეხსენებათ, რომ პერსონალური მონაცემების დაცვა ზოგადად ყველა სფეროში აუცილებელია, თუმცა მაინც აქ აქცენტი გავაკეთეთ იმ ძირითად დიდ სეგმენტებზე, სადაც ყველაზე მეტად მუშავდება მონაცემები და სადაც ყველაზე დიდი არის სწორედ რისკებიც. ეს სფეროები არის განათლება, მოგეხსენებათ, არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების დაცვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ბავშვის ფსიქიკა განსაკუთრებით სენსიტიურია და ადრე ასაკში არ შეიძლება რომ მის ფსიქიკას ზიანი მიადგეს მედიცინაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს ეხება, ხომ ეს პაციენტები ვართ უკლებლივ ყველა რაღაც ეტაპზე. Ასევე არის კიბერსფერო, მოგეხსენებათ, ინტერნეტ სივრცე არის ამოუწურავი თემა და აქ ძალიან მნიშვნელოვანია პერსონალური მონაცემების დაცვა, შრომის ბაზარი და ჩავწერეთ ასევე ფოტოგრაფი გოგა ჩანადირი, რომელიც ასევე საკმაოდ საინტერესო საუბრობს ამ თემებზე და აქ მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთი საკითხი, რომ შესაძლოა ყველაფერს კანონი ვერ არეგულირებდეს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია უკვე კულტურა, ეთიკის დაცვა და სწორედ ამას უსვამს ხაზს ფოტოგრაფი გოგა ჩანადირი. Ალბათ რაღაც ამონარიდიც იქნება საშუალება, რომ ეთერში ვნახოთ, რომ რასაც კანონი ვერ არეგულირებს, იგივე თუნდაც საჯარო სივრცეში ფოტოების გადაღება, ვიცით, რომ ნებადართულია, ხო? Აქ უკვე აუცილებელია ჩაირთოს ეთიკა ფოტოგრაფის და დაინტერესდეს, იქნებ იმ ადამიანს არ სურს კადრში მოხვედრა, ან რაღაც ისეთი მოხდეს, რაც შემდეგ ამ ადამიანს. Აი, ფოტოგრაფიაზე საუბრობ და პირველ რიგში მეთქვით ნახოთ ვიდეო და შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი. Ყველაფერს ვიღებ, გარემოს, ბუნებას, დახურულ სივრცეებს. დოკუმენტური ფოტოგრაფია ძალიან მიყვარს, მაგრამ როდესაც ფოტოებს ვიღებ ხოლმე, ვარცე ყურადღებას გარემოს. Რამე ისეთი არ იყოს, რომელსაც შეიძლება პერსონალური ინფორმაციის, ასე ვთქვათ, ეთიკას ხელი შეუშალოს, ან დაარღვიოს ვინმეს პირადი უფლება. ამიტომ მე სიფრთხილეს ვიჭერ ხოლმე ამასთან დაკავშირებით. Თუ მაინც და მაინც რაღაც ხდება ისეთი, რომ მინდა რომ გადავიღო, აუცილებლად ვეკითხები, შეიძლება გადავიღო. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეს დახურული სივრცეში, იმიტომ რომ ის კიდევ უფრო სხვა გარემო არის და სადაც უფრო მეტად აკონკრეტებს ადამიანის სახეებს და ამიტომ კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია მას კითხო გადაღების შესახებ, ან თუ გადაიღებ გამოყენების შესახებ. ფოტოგრაფის განსაკუთრებული პასუხისგებლობა აქვს, ჩვენ ვიცით, რომ ავსახავთ კადრს ისე როგორც არის და არა თქვათ მაგალითად სხვა ხელოვანივით, რომელსაც შეუძლია რაღაცა შეცვალოს. ფოტოგრაფიის, ასე ვთქვათ, ეს უნარი ასევე მეტ პასუხისგებლობას აკიდებს ხოლმე. ფოტოგრაფი ხართ სხვა პროფესიის მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია გვახსოვდეს, რომ კონფიდენციალურობა შენი უფლებაა. Ძალიან საინტერესო იყო ის, რასაც საუბრობდა ახლა გოგა ჩანანდირი. Აი, მე პირადად გამიჩნდა ახლა ესეთი კითხვა. Და ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც შეიძლება ვინმეს ფოტოში ან ვინმეს ეგრეთ სტორიში აღმოჩნდეთ, სულ და შემთხვევით თუნდაც ეს იყოს საჯარო სივრცეში გადაღებული. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ჩვენს კონფიდენციალურობაზე ვისაუბროთ და გამოთქვათ რაიმე სურვილიან პრეტენზია იმის შესახებ, რომ არ მოხვდეთ იქ, ან აიღოს ამ ადამიანმა ის ფოტო, ან რამე მსგავსი ეგეთ იმას. ეს სად გადის ზღვარი, სად იმყოფა ჩვენი კონფიდენციალურობა? ზოგადად რომ ვისაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებით, ალბათ ონირული იქნება, რომ შეფასდეს სწორად თუ რას მოიცავს კონფიდენციალურობა ქართული კანონმდებლობის მიხედვით, როგორ არის განმარტებული და საერთოდ როგორია ასევე საერთაშორისო პრაქტიკა ამ სიტყვის დეფინიციასთან მიმართებით.
თუ მაგალითად უშუალოდ ზოგადი განმარტება გვაინტერესებს, ალბათ კონფიდენციალურობასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ მათი მისი უზრუნველყოფის ნაწილში უნდა იქნეს გათვალისწინებული ამა თუ იმ პირის ის ინტერესები, რომლის მიხედვითაც ეს ინფორმაცია კონკრეტულად მასთან არის დაკავშირებული, ან მის რაღაც საქმიანობასთან, ქცევასთან და ასე შემდეგ. Მაგრამ თუ საუბრობთ უშუალოდ დეფინიციებს და კანონი როგორ განმარტებას გვთავაზობს ამასთან დაკავშირებით, სხვადასხვა კანონი სხვადასხვა მიზნებიდან გამომდინარე შეიძლება დაინტერესებული პირი წააცდეს ერთგვარ სხვადასხვანაირ დეფინიციას. Თუმცა რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს დაკავშირებული არის იმ ინფორმაციის მასშტაბთან და მოცულობასთან, რომელიც კონკრეტულად ამ კანონის მიზნიდან გამომდინარე არის ჩამოყალიბებული იმისათვის, რომ რაღაც კონკრეტული სიკეთე იქნას დაცული და უზრუნველყოფილი. Ასევე დამატებით, რომ თქვა დაუშვათ სურათებთან დაკავშირებით, ბუნებრივია საჯარო სივრცეში გადაღებულ სურათებთან მიმართებით შესაძლებელი არის, რომ არსებობდეს ზოგადი დამოკიდებულება ისეთი, რომ საჯარო სივრცეში არ არის რაიმე სახის შეზღუდვა, თუმცა თუ აქ საუბარი გვაქვს უშუალოდ რაღაც ისეთ სივრცეში გადაღებულ ფოტომასალაზე თუ ვიდეომასალაზე, რომელიც შეიძლება სოციალურ ქსელებში გამოქვეყნეს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიზანშეწონილი იქნება, რომ ნებართვა არსებობდეს ამა თუ იმ პირის, რომელიც ხვდება კადრში რაღაც კონკრეტული მიზნით, ხო? Და ეს არის ზოგადი დამოკიდებულება. Ai ერთსაც კითხავთ ამ თემაზე და შემდეგ სხვა თემაზე გავაგრძელოთ. Ან მე პირადად როგორ ჟურნალისტ ძალიან ბევრჯერ მქონია შემთხვევა, როდესაც ქუჩაში ყოფილი გადაღებაზე და გამლევს უთქვამს თუნდაც რომ არ გამომაჩინო, რაღაც არ გადამიღო, როდესაც მე სულ სხვა რაღაცას ვიღებ, ამ შემთხვევაში უბრალოდ ის ადამიანი იმ კონკრეტულ მომენტში იქ აღმოჩნდა, იქ ჩაიარა და ასე შემდეგ. Ანუ არის ეს მისი უფლება რომ მითხრას რომ არ გადამიღო და მე არ გადავიღო, თუ მე მაქვს ჩემი უფლება რომ საჯარო სივრცეში ის გადავიღო რაც მე მინდა? კი, საჯარო სივრცეში გადაღების უფლება ამის გააჩნია ზოგადად ადამიანს. ჟურნალისტური საქმიანობა კიდევ ცალკე საკითხი არის, რომელიც ასევე სხვა კანონის შესაბამისადაც რეგულირდება და ესეც უნდა იქნას საქმიანობა ხელობაში მიღებული და გათვალისწინებული, თუმცა საჯარო სივრცეში გადაღების ერთგვარი აკრძალვა არ არსებობს. საჭირო არის რომ უბრალოდ თუ მოთხოვნა იქნება რაღაც სახით მაინც გამოყენებული, გათვალისწინებული იქნას ამა თუ იმ პიროვნების ეს თუ ის სურვილი, რომელიც უკავშირდება ამ გადაღებას. ასაკებია. დიდი მადლობა და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. პაციენტის კონფიდენციალურობაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. როდის ირღვევა პაციენტის კონფიდენციალურობა, თუმცა ვიდრე ამ თემას შევეხებოდეთ და ფართოდ მიმსჯელებდეთ, პირველ რიგში ვნახოთ ვიდეო რგოლი. ჰექიმებს პაციენტებთან მიმართებით მიუწვდებათ ხელი მათ პირად მონაცემებზე. აქ იგულისხმება პაციენტის დიაგნოზი, დანიშნულება და საკუთრივის ფაქტით, რომ ის ჩვენთან მკურნალობს. ჰექიმებს უნდა გვახსოვდეს, რომ კონფიდენციალურობის დაცვა უაღრესად მნიშვნელოვანია. ასევე შესაძლოა ზოგიერთ ჰექიმს გაუჩნდეს სურვილი თავისი პაციენტის მკურნალობის დადებითი შედეგების გასაჯაროებისა, რაც ყოველად დაუშვებელია. ამ ინფორმაციის გავრცელება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ პაციენტის თანხმობის შემთხვევაში. ასევე პაციენტის თანხმობის გარეშე დაუშვებელია ოჯახის წევრების ინფორმირებულობაც კი. ექიმთან გასაუბრება უნდა მოხდეს პრივატულ სივრცეში. დაუშვებელია, რომ მისი მონაცემების გასაჯაროება მოხდეს გარეშე პირების თანდასწრებით. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ პაციენტი ენდობოდეს მკურნალ ექიმს. ეს ხომ მათი ურთიერთობის საფუძველია. ასე რომ გახსოვდეს, კონფიდენციალურობა შენი უფლებაა. პაციენტის და ექიმის ურთიერთობა ერთ-ერთი ყველაზე სათუთია ყველასთვის, ალბათ და ძალიან სენსიტიური არის. აი მესამე პირზე ინფორმაციის გაცემა, რამდენად არიან თვითონ ექიმები ამ ყველაფერში გარკვეულები, დარწმუნებული ვარ ყველა მიცის, მაგრამ ხშირია ალბათ ხო შემთხვევა, როდესაც ესეთი ფორმით ირღვევა პაციენტის უფლებები. კი, კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. ჯანდაცვის სექტორი არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი მიმართულება, რომელიც ამუშავებს საკმაოდ დიდი მოცულობის მონაცემებს და რა თქმა უნდა ამ მონაცემებში გათვალისწინებული არიან ის პაციენტები, რომლებიც სხვადასხვა მომსახურების მისაღებად არიან დაუშვათ შესაბამის დაწესებულებაში, სამკურნალო დაწესებულებაში, ან თუნდაც შეიძლება იგივე საუბარი განხორციელდეს ტელეფონის მეშვეობით, შეიძლება მომსახურება უშუალოდ საცხოვრებელ სახლშიც იქნას გაწეული და ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა გროვდება შესაბამისი ფორმით, შესაბამისი მოცულობით და მნიშვნელოვანი არის ყველა სახსოვდეს, რომ იქნება ეს თუნდაც ჯანდაცვის სექტორი თუ სხვა ნებისმიერ მიმართულება, რომ მონაცემთა დამუშავება აუცილებელი არის კონკრეტული მიზნის მისაღწევად, შესაბამისი პროპორციის გათვალისწინებით, რათა არ მოხდეს დაუშვათ გადამეტება იმისა, რომ გაურკვეველი მიმართულებით მოხდეს ამ მონაცემების შეგროვება და შემდგომ მისი დამუშავება. რაც შეეხება უშუალოდ პაციენტსა და ექიმს ან სამედიცინო მომსახურების მიმწოდებელი პირის ურთიერთობას, ბუნებრივია აქ შეიძლება მესამე პირებიც იყვნენ ჩართულები, როგორც ოჯახის წევრები არიან მაგალითად, ან არასრულწლოვნები, რომელიც ამა თუ იმ პროცესში მონაწილეობას იღებენ და ამ დროს მნიშვნელოვანია გვესმოდეს კარგად, რომ აქ გასამიჯნიერეს ერთმანეთისაგან ის უფლებები, რომლებიც გააჩნია არასრულწლოვანს, როდესაც მომსახურებას იღებს, და ასევე ის უფლებები, რომელიც სრულწლოვან პირს შეუძლია, რომ მომსახურების სახით
მიიღოთ, ხო? Და ამ დროს ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გვესმოს, რომ სრულწლოვანი პირის შემთხვევაში, როდესაც მომსახურების მისაღებად მიდის, მას აქვს უფლება, რომ თავისი სურვილის და თავისი მიზნის შესაბამისად გასცეს ეს ინფორმაცია. Tumsa, mesam pierdut ce xadau şa tu sluţam pierd şe xeba da informaţii scăzem azi să obrod pune privia arab suple băsa mi tu datese bolabis asupra armat genosrom es informaţii am pierd nebart pis care şe thankma pis care şe gaste. Ai es ala firma interesat să rugur regulir de banu. Prodesat şe udi var me pacient e kim tânda xeba concretul garco eu informaţii mi mosul am şem tuaşi. Rame a regulir epsa mas tu la gaste doar gaut kmeloba xod verbalurat scădeba da me dau jero am e kim srobe tu srob ki me ar gaut შენს ინფორმაციას. Ან საუბრობ როგორ არ უნდა მოხდეს, მაგრამ თუ ფაქტი დაფიქსირდა, რა ბერკეტები აქვს მაგალითად პაციენტს, რომ თავი დაიცვას კონკრეტული ფაქტიდან. გეტყვით მაგასთან დაკავშირებითაც, კონფიდენციალური ინფორმაცია ზოგადად საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით არ არის რომელიღაც ერთი კონკრეტული კანონით მოწესრიგებული და ეს შეიძლება შევხვდეთ როგორც თუ გითხარით სხვადასხვა სფეროების მიხედვით იმ კონკრეტული მიზნის მისაღწევად, რომელზეც საუბრობთ. Magalit arsebs patsientis uplobebis shesakheb sakartvelos kanoni, arsebs saikimo sakmeobis shesakheb sakartvelos kanoni. Titol madganis ziritadi erteti printsipi da mimartvuleba aris, rom gatvalisnebuli iknes esa tu is mishnelovani informatsiis datsvlobis standardi, romelsats unda akmaqopilobdes qvela is piri, romelits am servis tavazobs. Როდესაც საუბრობთ, ასე ვთქვათ, პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესაძლებლობაზე, დავუშვათ, როდესაც მიეწოდება ეს ინფორმაცია ბუნებრივი, აქ უკვე პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური უშუალოდ იმ კანონის მიხედვით ხელმძღვანელობს, რომელიც არის კონკრეტულად მიმართული პერსონალურ მონაცემთა დაცვის, ასე ვთქვათ, მიმართულებით. მაგრამ სხვა ეს კანონები საკმაოდ ხელდობაში მიიღება, ხდება მათი შეფასებაც და როდესაც ესა თუ ის პირი, რომელიც საექიმო საქმიანობას ახორციელებს, აუცილებელი არის, რომ ამ ყველა კანონის ერთობლივი მოთხოვნებიდან გამომდინარე იმოქმედს. ანუ ეს არ არის რაღაც მხოლოდ ეთიკური ან მორალური სტანდარტი, რომლის მიხედვით და თუნა დაამუშავოს ეს ინფორმაცია. ეს არის პირდაპირ კანონის მოთხოვნიდან გამომდინარე, რომელიც ამბობს, რომ ინფორმაცია, რომელიც მიეწოდება და რომელიც გროვდება, აუცილებლად უნდა იქნას კანონის ფარგლებიდან გამომდინარე. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი უფლებები, ვიდრე რაიმე გადაწყვეტილებას მივიღოთ, რამე ნაბიჯს გადავდგამთ. ჩვენ გვაქვს კიდე ერთი ვიდეო რგოლი, რომელიც შეგვიძლია ახლა ნახოთ და მოვისმინოთ. ჩვენ დავსაქმებლებს ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს ჩვენი თანამშრომლების შესახებ. ისეთი პერსონალურიც კი, როგორიც არის მათი ჯანმრთელობა, ნასამართლეობა, უნარჩვევები და ასე შემდეგ. ხშირად ხდება ხოლმე კომპანიებში თანამშრომლის პირადი სივრცის, ელექტრონული ფოსტის გადაადგილების გადაჭარბებული მონიტორინგი, რაც ვფიქრობ, რომ არ არის სწორი. ჩვენთან ფერმერთა ასოციაციაში ხშირად მოგვართავენ კომპანიები, რომ გაუზიაროთ ჩვენი წევრი ფერმერების ბაზები, რაც დაუშვებელია, თუ მეწარმე ან მეურნე თანხმობას არ განაცხადებს საკუთარი მონაცემების გასაჯაროვებაზე. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია კომპანიაში არსებობდეს პირად მონაცემებზე პასუხისმგებელი ადამიანი. Ეს ის საკითხია, რომელიც ყველა მოქალაქემ უნდა გაითავისოს და უნდა იცოდეს, რისი უფლება აქვს. კონფიდენციალურობა შენი უფლებაა. მე პირადად ძალიან მაწუხებს და დარწმუნებული ვარ ბევრ მშობელს, რომელიც ახლა გვიყურებს, რამდენად დაცულები არიან ჩვენი შვილები აი ამ თავისი კონფიდენციალური ინფორმაციის. ჩვენი მხრიდან ხო არ ირღვევა ხშირად მშობლების მხრიდან და აი როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი შვილები ამ კიბერ დანაშაულში მოხვედრისგან ან სხვადასხვა საფრთხისგან, რომელიც ძალიან ცნობილია, რომ ინტერნეტ სივრცეს თან ახლავს. და კიდევ ერთ კითხვას კითხავთ აქვე ბავშვებთან დაკავშირებით. ინფორმირებულობა რამდენად ხდება ბავშვებს და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თავად ბავშვები იყვნენ ინფორმირებულები თავიანთი კონფიდენციალურობის. ძალიან საინტერესო და აქტუალური შეკითხვაა. დავიწყებ მშობლის გადმოსახედიდან. მშობლმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ბავშვის ინტერესები და ასაკიდან გამომდინარე, თუ შესაძლებელია და ძალიან ცირი ასაკის ბავშვზე არ საუბრობთ, აიღოს ნებართვა სულს თუ არა ამ ბავშვს, რომ განათავსოს მშობლმა მისი ფოტო საჯარო სივრცეში. ხომ არ შეიძლება, რომ ბავშვი შესაძლოა გახდეს ბულინგის მსხვერპლი თანაკლასელების მხრიდან ამათოვი ფოტოს განთავსების შემდეგ, ან რომ გაიზრდება, რა რეაქცია ექნება, მოეწონება ესა თუ ის ფოტო. მსოფლიო პრაქტიკაში იყო ერთი ესეთი საინტერესო შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთმა პიროვნებამ მოითხოვა მშობლებს მოსთხოვა და სასამართლომდეს კი მივიდა ეს საქმე, რომ მისი ბავშვობის დროინდელი ფოტო აეღოთ მშობლებს საჯარო სივრციდან. აქედან გამომდინარე, ხშირად მშობლებს უნდა დავფიქრდეთ, რომ ეს კი არის ჩვენი შვილი, მაგრამ არის ცალკე პიროვნება საკუთარი მიზნებით, საკუთარი სურვილებით და გავითვალისწინოთ მისი ინტერესები და არ განვათავსოთ საჯარო სივრცეში მისი ფოტო ნებართვის გარეშე. რაც შეეხება ბავშვის ინფორმირებულობის საკითხს, საინტერესოა, რომ ჩვენმა სამსახურმა გამოსცა ესეთი ტიპის რეკომენდაცია ციფრულ სამყაროში ბავშვთა უფლებების დაცვის შესახებ. 2022 წელს გამოვიდა ეს კრებული, სადაც ძალიან საინტერესო მსოფლიო პრაქტიკის მაგალითები, რჩევები, რეკომენდაციები არის მოცემული და აუცილებელია, რომ ბავშვს ყველა ასაკში, არ გულისხმობ რა საკურველია ჩულობის ასაკს, მიუწოდოთ ინფორმაცია პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ.
ვისახებ მარტივად, ასაკის და შესაბამისად. Აი მაგალითისთვის რო ვთქვათ, მცირე დაბალკლასელ ბავშვებთან ვიყენებთ ხოლმე ესეთ მაგალითს. Აი წითელ ქუდას რომ არ გაემხილა საკუთარი ბებიის მისამართი გელისთვის, გელი ხომერ მიაგნებდა და ხომ აი ცილებდა თავიდან ამ რისკს. Ანუ ამას იმიტომ ვამბობ, რომ აი ამ მაგალითებით და მარტივიენით მათთვის ხდება გასაგები თუ რას ვგულისხმობთ. Ბავშვმა პატარაობიდან მე უნდა იცოდეს, რომ არ გაუმხილოს უცხო პირს, სად სწავლობს, სად ცხოვრობს, საკუთარი საკონტაქტო ინფორმაცია. Და როდესაც უკვე მოზრდილია და სოციალური ქსელებით სარგებლობს და ბუნებრივია ამას ჩვენ ვერ შევზღუდავთ ხომ? ბავშვებს აქვთ უფლება ისარგებლონ სოციალური ქსელებით, მაგრამ აქ არის აუცილებელი იცოდნენ ზღვარი. იცოდნენ, რომ აქაც უცხო ადამიანს არ გაუმხილონ საკუთარი საკონტაქტო ინფორმაცია, იგივე საბანკო ანგარიშები, ფოტომასალებზე არ ქონდეთ ცნობა, რომ შესაძლოა შემდეგ ბულინგის ან ფსიქოლოგიური რაღაცას ეწოლის ცხოვრებლის. Ეს ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ჩვენ, რა თქმა უნდა. ჩვენც და სკოლაში უნდა გამოვიყენოთ. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩვენთან იყავით სტუმრად და ძალიან მნიშვნელოვანი კამპანიისთვის შეგახსენებთ ჩვენი სტუმრები. იყვნენ ეკა სოსელია, პერსონალური მონაცემთა დაცვის სამსახურის საზოგადოებას ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი და ასევე ნიკოლოზ ოპიაშვილი, პერსონალური მონაცემთა დაცვის სამსახურის აპარატის უფროსი. დიდი მადლობა. მადლობა, დაინტერესებით.